შესაძლებლობები და გამოწვევები. მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი და განსხვავებული მოსაზრებები. ყველაფერი რაც ეკონომიკას, ბიზნესს, ფინანსებს და ჩვენ გვეხება. რა, როგორ და ვისთვის? ეკონომიკის მთავარ კითხვებზე პასუხი გადაცემაში ეკონომიკსი ირმა ებრალიძესთან ერთად. ფეხბურთი მხოლოდ გასართობის სპორტი თუ ეკონომიკური ზრდის ხელშემწყობი იმპულსი? ჩემპიონატებიდან კლუბებიდან მიღებული შემოსავლები, რომლებიც ქვეყნის ეკონომიკაში ნაწილდება, ცნობადობა, პოპულარიზაცია, მეტი ტურისტი და შემოსავლები ბიუჯეტში. ფეხბურთის ეფექტი დღეს გადაცემაში, ფეხბურთის ეკონომიკა იქნება დღეს ჩვენი მთავარი თემა, ხოლო ჩემი თანაწამყვანი სტუდიაში იქნება ჩემი კოლეგა ზაზა ჭითანოვა. სულ რამდენიმე წამში გერმანიიდან ჩაგვერთვება ბიზნეს ინსაიდერ საქართველოს დამფუძნებელი გიორგი აბაშიშვილი, რომელიც გაგვიზიარებს საკუთარ ემოციასაც და გვეტყვის იმასაც, თუ როგორია ფეხბურთის ეფექტი ეკონომიკაზე. გიორგი, გამარჯობა. მოგესალმებით მესალმებს. ძალიან დიდი კიდევ ერთხელ გუშინდელ საოცარ წარმატებას მოგვეწონა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შენი დროისთვის და აქვე მინდა ერთი პატარა რეპლიკა. თითქმის 20 წელზე მეტია ვარ ქართულ ჟურნალისტიკაში. არაერთი გადაცემა გამიკეთებია სხვადასხვა თემებზე, მაგრამ ფეხბურთზე არასოდეს. ამიტომ ბოდიშს მოვხდი ჩემს სვენელს და მაყურებელს, თუ რაიმე შემეშლება. პირველ რიგში მინდა ემოცია, რა თქმა უნდა, რომელიც ახლა გაქვს შენ და ასევე ქონდა ჩვენს გულშემატკივრებს მანდ გერმანიაში. პირველ რიგში მინდა თქვა ერთმა, ეხლა რას თქვი, რომ არაფერი შეცდომა აღარ ხდება, აღარასოდეს ფეხბურთზე, როცა ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ რაღაცა დღეს როგორც არასოდეს ყველა ვლაპარაკობთ ფეხბურთზე, ყველას გვესმის, ყველას გვინდა და ბიჭები გვაჩვენებენ, რომ ხო, ვისწავლეთ, გასწავლეს. კი, რომ აი არაფრის რიტია შეიძლება, მე არ ვიცი, თავარი ემოცია იყო რა, რომ არავის, რა თქმა უნდა, არანაირი ნიშნის მოგება, კაცო, მართლა საოცრად ყველა გვიყვარს, თუ უბრალოდ აი კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ აი გუშინ ბიჭებმა დაამტკიცეს, რომ ის იოტი ოდენად მაინც მათ მცირედით, ნუ კაი აკრიტიკებდა სარვიტვი, ასე ვთქვათ, ცოტა ისე უყურებდა შედარებით, ანუ საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, რომ ის ცივი არიან, აი საოცარი იყო რა, აი კვარაცხელიას კომენტარი BBC-ს ჰქონდა გავრცელებული, რა BBC სპორტსედო. ეხა ცდებს საკუთარ Facebook გვერდზე, ვიარზი top tip, ჩვენ top ნაკრები ვართ. ა top გუნდი ვართ, ანუ აი წარმოვიდგინოთ, ეს არის ამათი განწყობა, რა, ეს არის აი ჩვენი ბიჭების განწყობა და მიდი როგორ გინდა და ამას არ აყო და ეხლა შენ დადგი აქეთ რიგით გულშემატკივარი, ამ შემთხვევაში მე მათზე ასაკიათი და დავდგა და ვილაპარაკო, რომ აი იცი რა, შეიძლება რაღაცა გამოვიდეს, შეიძლება რა, რასაო ბიჭები გეუბნება, რომ top გუნდი ვართ და აყარა top გუნდის გულშემატკივარი ვარ. საუკეთესო სტატუსი მივიღებს ოფლიოში top გუნდის გულშემატკივარი. სწორედ ეს გიორგი, სწორედ ეს top გუნდი, როგორ აისახება ციფრებში? ანუ მე ჩემი გადაცემის ფორმატისკენ მინდა წავიდე. ანუ ფეხბურთის ეკონომიკა ეს თემა არის ამ გადაცემის. აი როგორ აისახება ეს ყველაფერი საქართველოს ეკონომიკაზე, ციფრებზე და ტურიზმზე? აი ხაი ძალიან ისეთი უტრებულად ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ უტრებაში არის აი ის რეალობა, რომელიც მართლაც, ესე იგი ჩვენ საქართველოს, ხო, მიუხედავად იმისა, რომ არ ვაკლებთ მსოფლიოს არც ერთ წელიწადში, მიუხედავად საიდანაც ჩვენი მიზნობრივი ჯგუფებია, ანუ ტურისტების მიზნობრივი ჯგუფები, არ ვაკლებთ არც ერთ ნაწილში, სხვადასხვა გამოფენებს, სხვადასხვა შოუებს, ასე შემდეგ. აი დამიჯერეთ, აი ეს რაც გუშინ ბიჭებმა გააკეთეს, ეს დღეები რაც ბიჭებმა გააკეთეს, მე არ ვიცი რამდენი ფული რაში შეიძლება დაგვეხარჯა, რომ ეს რეკლამა ყოფილიყო საქართველოს. ანუ 26 მარტიდან დაწყებული დღემდე საქართველოს ნაკრები 26 მარტიდან, როდესაც საქართველო უკვე ფიქსირდება UEFA-ს მიერ კალენდარში, რომ ევროპის ჩემპიონატზე ითამაშებს, რა თქმა უნდა დაიწყო საქართველოსადმი განსაკუთრებული ყურადღება, მაგრამ ეს 10 დღე, რომელიც ამ პერიოდში იყო და აი ეს სამი თამაში, აი ამ სამმა თამაშმა შეცვალა საქართველო ტურისტულ რუკაზე, დაბიჯერეთ, ეს ასე იქნება. გაჩნდა ქვეყანა, ვისაც ყველა ლაპარაკობს აბსოლუტურად. გაჩნდა ქვეყანა, რომელიც სხვანაირად აღმოაჩინეს. ბუნებრივია, არსად არ გაჩენილა, აქ იყო ყოველთვის სავარტავ იქნებით, მაგრამ სხვანაირი საქართველო გაჩნდა. მე რა თქმა უნდა, ჩემ კეთს ვიხრი 91 წლის თასების თასის მომგებებსთან, იმზეითან, რა თქმა უნდა, ის მუხტმა, იმ მუხტმა გვასოცხლა აქამდე და გვასოცხლებს, მაგრამ
ევროპელისთვის, რომელიც დაიბადა 2000-ის ზემოთ, ახლა დამერწმუნდეთ, რომ ცოტა ძნელი აუხსნარო საქართველოს საფეხბურთო ქვეყანა, იმიტომ რომ 91 წელს თასების თასი ავიღეთ, იმიტომ რომ თასების თასი იღებენ, რა ვიცი, ნებისმიერ ევროპული ქვეყანა ყოველ წელს, ხო? და ნუ აი ახლა ძალიან ძნელია მაგით ლაპარაკი, მაგრამ ევროპის ჩემპიონატზე ჯგუფური ეტაპი დავძლიეთ. პორტუგალია რონალდოს პორტუგალიას რომის რეკლამირებაში ალბათ რა ვიცი მილიონები იხარჯება ასეულობით, ათეულობით არა, ასეულობით, ხო? და სადაც გუშინ რაღაც ვიეტნამელი ფანები იყვნენ ჩამოსულები, წარმოიდგინეთ ხა რა საკეთებს რონალდო, ხო? ვიეტნამელი ფანები იყვნენ ჩამოსულები, მაგრამ გუშინ კვარაცხელია დაათვისა რომ არანაირი რონალდო, ეს საქართველოა 7 ნომერი კვარაცხელია და არა რონალდო, არ რა თქმა უნდა. ისე რა სიმბოლურია 2-ვე 7 ნომერი. ეს ლეგენდარული შვედია ახლა რა თქმა უნდა რონალდო ზვირაკადინეს რონალდო რა თქმა უნდა არა მაგრამ უბრალოდ ვერტიკალი იცვლება საქართველოსკენ ეს ბიჭები ცვლიან ამ ვერტიკალს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ხო ან გიორგი სამენეჯერო სააგენტომ ტრანსმარკეტმა ცოტა ხნი რამდენიმე დღის წინ სანამ ჩვენ პორტუგალიას მოუგებდით გამოაქვეყნა საქართველოს ნაკრების ღირებულება დაასახელა 161 მილიონი ევრო და უკვე მოიმატა ამ თანხამ. იმიტომ რომ გიორგი, ნახე ეგ ინფორმაცია გიორგი, რომ გიორგი მამარდაშვილი, რომელიც აქამდე 30 მილიონი იყო ღირებულება, მისი როგორც ფეხბურთელისა, ტოპ მეკარეების, ზვირადღირებული მეკარეების ხუთეულში ავიდა უკვე. 35 მილიონი ევრო. ეს არის კიდევ ერთხელ, პირობითი ფასები, მაინც ტრანსფერმარკტი, რომელიც არის ყველაზე ცნობილი სააგენტო. ეს მაინც აკონტროლებს. ეს არის, ანუ პირობითი შეფასებითი ფასები, უბრალოდ დამერწმუნდეთ ჩვენი ნაკრების ღირებულება, აი აგერვე და ახლის თქვენ, აი ამ ზაფხულის სატრანსფერო პერიოდში, იმიტომ რომ ახლა იწყება სატრანსფერო პერიოდი, ანუ აქტიური სატრანსფერო პერიოდი, როგორც ეს, ანუ რეალური ბაზარი, ასე რომ ვთქვათ. იწყება ევროპის ჩემპიონატის შემდგომ ვიდრე სექტემბრამდე, ანუ ვიდრე განახლდება უკვე და ჩემპიონატები ქვეყნის, აი ეხლა საქართველოს სატრანსფერო ღირებულება აი ამ პერიოდის განმავლობაში თითქმის გაორმაგდება თუ არა მეტი. ანუ ამ პერიოდის განმავლობაში რასაც ჩვენ ნახავთ, იმიტომ რომ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები, რომელთა ამ რეალური ღირებულება და რეალური მოთხოვნა დადგება, ბუნებრივია გადაიხედება აბსოლუტურად არარეალურია. მიქაუტაძის ფასი 20 მილიონის ფარგლებში 20 მილიონად მიქაუტაძის არავინ არ გაგიდის. ისე როგორ 35 მილიონად მამარდაშვილს ხელს აღარ ჩამოართმევინებენ ცოტა ხანში აღარ ავის. გასახაჟ. ხუჭა კვარაცხელია 80 მილიონი. ხუჭა 100 მილიონს აცდება. ხუჭას 80 ხუჭა კვარაცხელია 80 მილიონი. აბა ლაურენტეს ნაპოლის პრეზიდენტს კითხოთ 80 მილიონად ხუჭა კვარაცხელიას რამდენი საათი დაათმობილა. და რამდენი ინფორმაცია PSG რამდენ სიხდის 100 მილიონზე მეც სიხდის, მაგრამ არც უშველი. 100 მილიონად არ გაგიდის. არა, რა თქმა უნდა. ამიტომ უფრო ეს არის პირობითი ფასები, რომელიც გადაიხედება და კორექტირდება ბუნებრივია და საქართველოს რომელიც მიჩნეული იყო ბოლო გუნდად და ეხლა უნდა აღიაროთ ობიექტურად იყო მიჩნეული ბოლო გუნდად. აქ ყველა თვალსაზრისით, ანუ სატრანსფერო მაღაზი ქონდა მე-20 ვიყავით. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბოლო გუნდი ვიყავით როგორც სპორტული ნაცნობი, რომ ნუ ასეთი შანსები როგორც ხოდა. ეხლა საქართველოს სულიერ ამოატრიალა ყველანაირი შეფასება, რომელიც კი შეიძლება არსებობდეს და სულიერ სწორებობა. ფაქტია, რომ ჩვენ ვართ ამ ევრო 2024-ის აღმოჩენა. გიორგი, რო დაუბრუნდეთ ირმას გადაცემის პროფილს სპორტულიდან. ჯერ ის გითხარი ახლა რომელ სადა ხარ გელზენკირხენიდან უკვე მიდიხარ ახერხები გდარჩე თუ არა და ფასები როგორია ისიც გითხარი აი ამ ევროს ფონზე გერმანიამ ახლა მე რამდენადაც ვიცი შედარებით მიზერული თანხა დახარჯა ამ ევროსთვის იმიტომ რომ წინა ჩემპიონატიდან გამომდინარე მას ინფრასტრუქტურული შესაძლებლობები გააჩნდა მოდერნიზება მოახდინა ახლა ამდენი მილიონი ადამიანი ნიეროა ჩასული. ეკონომიკურად როგორი ვითარებაა? კიდევ უფრო გაძვირდა იქაურობა, რა მოცემულობა გვაქვს? ეხა ჩვენები ვინც მოახერხებენ წასვლას კვირისთვის, რამდენი უნდა ედო ჯიბეში და ასე შემდეგ. ნიუანსები. ეხა ვიმყოფები დუსელდორფში ამ გეზეთი ხე ძალიან პატარა იყო. საცურობის კი არ არის ასე თქვა რომ დარჩე და შემოგარენ ქალაქებში ვართ ქართველები გაჩერებულები. ამ შემთხვევაში და კიოვნიც არის აქედან რაღაც 30 კილომეტრი დაახლოებით. ანუ ამ არეალში ტრიალებთ ყველა, რაც შეეხება ზოგადად ეკონომიკური კუთხით, რომ შევხედოთ, გერმანია ელოდება კოლოსალურ შემოსავლებს თვითონ ჩემპიონატისგან, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ მაინც ამას ყველა, ანუ ქართველები კი არა, ანუ ანალიტიკური საიტები და საერთაშორისო ანუ ძალიან ბევრი ჩავარდნა აქვს, ნუ აღიაროთ, გერმანიას აქ ძალიან ბევრი ჩავარდნა ინფრასტრუქტურული კუთხით, მაგრამ ინფრასტრუქტურა სრულიად მოუმზადებელი შეხვდა გერმანიის კი
და რაც არა საინტერესო იყოს ევროპის ჩემპიონატს, ხო, იმიტომ რომ ყველაზე უფრო ნომერ პირველ პრობლემას, რასაც ყველა გულშემა გან ყველა ქვეყნის გულშემატკივრის საერთო აზრი რაც არის საერთო ბოლები რა სტარტება ამასთან დაკავშირებით, ანუ ყველაზე უფრო დიდი უკმაყოფილება არის გერმანიის კინიქსის, რომელიც არის ანუ საოცრად დაგვიანებებით გამორჩეული, მაგალითად გუში ჰამბურგი დიუსელდორფის სამგზავრო მატარებელს დააგვიანა 3 საათიან რეისზე ურმაგად, ანუ 3 საათით დამატებით დააგვიანა 3 საათნახევრიან რეისზე 3 საათით დამატებით. რა წარმოუდგენელია გერმანული პუნქტუალობის. ხო, გერმანული, აი გერმანული პუნქტუალობიდან გამოდო, უბრალოდ სტანდარტულია 10-20 თუთი ნახევარი საათი დაგვიანება, უკვე სტანდარტულია ჩემპიონატის დღეებში, ანუ ეს არის სტანდარტული დაგვიანება, ანუ ის რომ ამდენ დააგვიანება უკვე იცი. მაგრამ მე ახლა უკვე ლაპარაკი იყო რაღაცა საათობით დაგვიანებაზე და ანუ მოკლედ ეს არის რაღაცა რატომ ბევრი გულშემატკივარია ჩამოსული და ვერ ასე ვთქვათ რესურსი არ ყოფნით თუ როგორც ასე რაღაცა კუთხით გაცვლის პრობლემა იყო, როგორც ჩანს ახლა გერმანელს რა უნდა ვასაუბროთ, მაგრამ როგორც ჩანს ეს კიდეც ნაცრისი გაცვლის პრობლემა ასკათი თავარი პრობლემაც ახლდება, მოკლედ ტრანსპორტის ნაცრისი თავარ პრობლემაც რაც ახლდება არის კიდეცა საოცრად მოწესრიგებული, საოცრად კომფორტული, უბრალოდ ანუ დროის მენეჯმენტის კუთხე, ინფორმაციის მოწოდების კუთხე არის ანუ ძალიან პრობლემური. რაც შეეხება ფასების დაზე, რა ვიცი, ესეთი არაფერი, მე მანამ საერთოდ ყოფნა არაფრით განსხვავებული ფასები არ არის, არ არის რა ის რომელზე ჩემპიონატზე რაღაც ხოვება გაძვირდა. რა თქმა უნდა, სასტუმროები არეალში არის გაზრდილი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ყველა ქვეყანაში მოხდებოდა. ანუ არ აქვს ამას მნიშვნელობა, ასე ვთქვათ, სატარდება, თუმცა ყველანაირად შესაძლებელია ძალიან ეკონომიურად, უბრალოდ თუ ახლა მაინც და მაინც შუაზოლს ადგას ცენტრალურ ადგილზე არ არის საჭირო რომ ადამიანმა იცხოვროს, ანუ ძალიან ეკონომიურად და ძალიან ნორმალურად ბინების ფასი დაახლოებით იგივეა როგორც მეუბნებიან, თუმცა მე ბინარამდე არ თქვა ამ შემთხვევაში, მაგრამ ანუ ჯამში სხვა კუთხით ანუ თვითონ პროდუქტებს სუპერმარკეტებში ეს არის ჩვეულებრივ სტანდარტულად, ანუ მინიმუმ რამდენი უნდა იყოს ბიუჯეტი, რომ მაგალითად ეხა ესპანეთის მატჩზე ჩავიდეს ქართველი გულშემატკივარი თავისი ფრენით. ფრენა ძართული იქნება, ფასი მოიმატებს. ხო, აი ეს ფრენის ამბავი ძალიან რთული ნაწილია, ხა მithumetes ეხა ყოველი წუთი რომ სამლაპარაკოთ ფრენაც ვირდება, ესე რომ წარმოვიდგინოთ. და რჩები ესპანეთის, მე როგორც ვიცი ბილეთი ქონდა დღეს უნდა ჩამოფრენილიყავი და გადაცვალე, მეილიც მომივიდაო. ბილეთი ქონდა დღეს უნდა ჩამო, დღეს უნდა ჩამოსულიყავ, დღეს საღამოს მოფრენავდი, ესე იგი ჩემი ბილეთის საკითხი ჯერ ხა ესია და იმით ეკანაისო სულ დავკარგო ეს ბილეთი და. სულ არ რჩები. ესე ხა 40-ში ხდები წელს და ეს არის ჩემი 34-ის ოცნება ეხლა, რომელიც სრულდება და ასე რომ მაგას ეხლა ფაქტურად რაღაცა და ბოლოს სკოლიდან ფერმოს უყურებდი და რა ვიცი მე განსაკუთრებით ბოლო პერიოდში კი არა და აი 96-ს ასო სტადიონზე წამყვანე მომავალში მე არ გაუთხოვ 94-ს იმის მე არც გამოსულა სტადიონზე და ბოლოს გიორგი პროგნოზი ჩაუბარდე დავრჩები ახლა რა გინდა ფულებს და გოლებს დაითვლი შენი პროგნოზი შენი პროგნოზი ბოლოს ჩემი პროგნოზი მე გამოუსწორებელი ოპტიმიზმი ვარ მაგრამ მე ვეხრობი ხუჭა კვარაცხელიას პროგნოზებს ხუჭა კვარაცხელიას პროგნოზი არის შემდეგი რომ მოცდებები ხდება ასე რომ მოცდებები ხდება ასე რომ ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ზუსტად ამ მედით ჩემი აქ და ამ მედით ვარც ძიძული ქართველი მე მგონი რომ საქართველოს ნაკრებს გულშემატკივრო დიდი მადლობა ოცნებები ხდება გემშვიდობები წარმატებებს გისურვებ და ეს იყო გიორგი აბაშიშვილი დავაზუსტებ გიორგისთან გიორგი ბილეთის ფასებზე მე რაც აქ ნახე ფანზონაში არის 50 ევრო ესპანეთთან მატჩზე 85 ევროა მესამე კატეგორია მეორე სადღაც 180 ევროს რადიუსში პირველი კატეგორია 250 პრემიუმი 500 შენც იგივე ინფორმაცია გაქვს იქი ესეთი ინფორმაცია იყო ამ ეტაპზე ესეთი ინფორმაცია ხო ალბათ ფასიც მოიმატეთ ეს ხო ოფიციალურ ნაწილზე და თუმცა ის ისე გითხრათ რომ ხო რასაც ვაკვირდებოდი ეგ საინტერესო დეტალია ის უფრო ბიზნეს გადაცემის თემა კი არის საინტერესო დეტალია ეს შავი ბაზარი ერთოდებული ვინც ბილეთებს ანუ იქაც არის და არ შეუძლიათ რომ დაწერონ რომ ბილეთებს ხიდიან და წერენ ასე რომ ვეცებ ბილეთს და სასაწერია რომ ეცებს ბილეთს შეიძლება ჩაულებროთ მიხვიდე და უთხრა რომ აღეს ბილეთი და შავი ბაზარი როგორც საქართველოსია ისეა ორმაგი ფასებია თუ ადეკვატური მეტიც არის ორმაგის და მეტიც არის მაგრამ თამაშის დაწყებამდე 5 წუთი დადრა
აი სამწუხაროდ გაწყდა ხმა. გასაგებია, დიდი მადლობა გიორგის, გიორგი აბაშიშვილი ბიზნეს ინსაიდერ საქართველოს დამფუძნებელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე ხა ზაზასთან გავაგრძელებ ასე ვთქვა დიალოგს ამ თემაზე. მე ხა რესპონდენტი იქნები ზაზა, მე ვიქნები ჯერ სამპულაში. ანუ ძალიან საინტერესოა ეს ციფრები რაც დასახელდა და არის მოლოდინი რაც დავუშვათ საქართველოს ნაკრების თამაშების შემდეგ იყო. მაი ციფრებში გამოხატული ფეხბურთის ეკონომიკა. გერმანია ახსენა გიორგიმ რომ მოდი გერმანიით დავიწყოთ. დავიწყოთ გერმანიით. რა რას მოუტანს ქვეყანას ევრო 2024 გერმანიას გულის ხო? გერმანელები ტურისტებისგან ელოდებიან შემოსავალს და ეს აღემატება სადღაც 250-დან 500 მილიონამდე თანხაზია საუბარი. ევრო. ეს უშუალოდ ტურისტებისგან. ტურისტებისგან. ეს ციფრი მგონია რომ ბევრად უფრო მაღალი იქნება კიდევ, მაგრამ აქ საგულისმო ის მომენტი რომ გერმანიას დანახარჯი დიპლომატ ექნება. თუმცა გერმანია არის გერმანია თუ რაღაც საკითხებს პრაგმატულად და ეკონომიურად არ მიუდგა რას გულისმობ. ევრო 2024-ისთვის მათ არ მოუწიათ და მათ არ ააშენეს აეროპორტები, სადგურები, სატრანსპორტო გზაჯვარედინები. ეს ყველაფერი იმიტომ რომ 2006 წელს მათ ჩემპიონატი როდესაც თავისთან ჩაატარეს გამოყვეს 5.2 მილიარდი ევრო დოლარი და ეს დღევანდელი კურსით რაც მე ვნახე 8 მილიარდზე მეტია და ამითი ბევრი რამე ააშენეს და ამ ევროსთვის 2024-ისთვის მხოლოდ 650 მილიონი ევრო დაგახარჯეს. ანუ გამოიყენეს ძველი ბაზა და შემდეგ კოსმეტიკა განახლება, მაგრამ აგერ გიორგი გეუბნება რომ დიდად შედეგიანი ეს არ ყოფილა. როგორ ხდება შერჩევა? ანუ ქვეყნებს როგორ ირჩევენ? ანუ ძალიან ისეთი პრიმიტიული კითხვაა, მაგრამ ქვეყნების შერჩევის ბევრი ვარიანტია. ახლა ევროზე სხვა სვანაირად და ჩვენ გვახსოვს რომ წინა იყო ყატარში. და ყატარი საერთოდ სოფლიოზე ხო არასაფეხბურთო იყო ქვეყანა, მაგრამ მიიღო და უმასპინძლა და ბევრი იყო საუბარი რომ აი ჩაწყობით იყო და ყატარი რა შუაშია და ამ დროს ფეხბურთის სოფლიო ფედერაციის მესოურებმა განმარტეს რომ ყატარმა მოიგო ამ შემთხვევაში და ერგო მას მასპინძლობა იმიტომ რომ აზიაშიც განვავითაროთ ფეხბურთი და მე ეს ის აზია სადაც ის კრისტიანო რონალდო ვინც გუშინ ვერ გაიტანა გოლი და ვერ ითამაშა კარგად თამაშობს სწორედ აზიის ლიგაში და ფეხბურთის განვითარების კუთხით ამას აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მაგალითად არის ტურნირები, სადაც გამარჯვებული ქვეყნის ვინც გამარჯვებს, ის არის მომდენო მასპინძელი და ამ შემდეგ. აქ კიდევ არის UEFA-ს გადაწყვეტილებაზე და მთელი პროცედურები ამ მთელი ციკლი ასე მარტივი არ არის ეს საქმე. რომ დაუბრუნდეთ და ჩვენ ქვეყანას რომ დაუბრუნდეთ, გიორგი თქვა რომ ესეთი პოპულარიზაცია გაუკეთდა საქართველოს ამ ბოლო რამდენიმე დღეში, რომ ამას ალბათ ძალიან ბევრი ფული დაჭირდებოდა, რომ მსგავსი ასე ვთქვათ პოზიციონირება ყოფილიყო საქართველოს ტურიზმის თვალსაზრისით ვიწახი. აი რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს ამ კუთხით? აი ეს ყველაზე გემრიელი ლუკმა ჩვენი საუბრისა და სანამ ამაზე ვილაპარაკოთ, მე მგონი საინტერესო იქნება მსმენელისთვისაც გავამახვილოთ ყურადღება თვითონ ამ ჩემპიონატის ევრო 2024-ის ფორუმის პარალელში ფინანსები როგორ ნაწილდება საფეხბურთო ნაკრებებზე. და ეს მოდი ბოლო ლუკმა ჩემოვიტოვე ჩენის ნებართვით, იმიტომ რომ გონია რომ ის ყველაზე მნიშვნელოვანი ბენეფიტია ამ ყველა ამ ტურნირისგან. აი კლუბების თანხების გადაწილება. ხო, საფეხბურთო ნაკრები, აქ კლუბები არ არიან, ეროვნულ ნაკრებები არიან. კლუბები არიან თქვა ჩემპიონთა ლიგაზე. უკვე ვიცი შენ ამაშიც გაერკვევი და ნელა ვერკვევი. ამიტომ ვიხდი თუ რამე არასწორად თქვი. მოკლედ შემოსავალი ამ ტურნირზე რა თქმა უნდა პირველ რიგში შემოდის რეკლამებიდან. სარეკლამო შემოსავალი არის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი შემოსავალი, იმიტომ რომ ყველა ცდილობს რომ თავარი დომინანტი იყოს სარეკლამო ბანერებზე. აი ჩვენ რო დავაკვირდი, აი აქ საინტერესო დეტალია. ეს UEFA-ს შემოსავალია ამ შემთხვევაში? UEFA-ს შემოსავალია, რომელიც მე ნაწილდება ბევრი რამეზე, ფეხბურთის განვითარებიდან ეროვნულ ნაკრებების შაფრით, მაგრამ ერთი საინტერესო დეტალი იყო. არ ვიცი ახლა არ მინდა სარეკლამოში ჩაგვეთვალოს, მაგრამ 300-ზგან შემდგარი ბრენდის რეკლამირება არის ძალიან ხშირად საფეხბურთო სტადიონების ბანერებზე. ეს არის ჩინური საავტომობილო ბრენდი. ანუ წარმოიდგინეთ დღეს ეკონომიკური რეალობა როგორია? ნობილის ავტომობილო ბრენდები და სხვადასხვა ბრენდები კი არ დომინანტობენ. მარტო ეს არ არის ჩინური, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან თვალში მოხვდა. ჩინური საავტომობილო გიგანტი ძალიან ხშირად არის
ევრო 2024-ის სარეკლამო ბანერებზე. ეს მეტყოლებს ბევრ რამეზე, ირმა, ჩინეთის ეკონომიკა როგორ ვითარდება და ჩინეთის ძალიან აღებული ეკონომიკა რა გლობალურ მიღწევებს ზეგავიდა ეს ალკე თემაა და ამ ეკონომიკის უდიდესი ნაწილი საავტომობილო სექტორი აი წარმოდგენილია ამ ერთი კომპანიით, რომელიც ძალიან დიდია. და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამერიკული ცნობილი ბრენდის დომინანტობა იყო გათვლილი ელექტროავტომობილების ბაზარზე, ჩინელები იქ საოცრებებს ახდენენ და ეს კიდევ ძალკე საუბრის თემაა. ახლა თანხები როგორ ნაწილდება? ახლა შემდეგი რამ? სარეკლამო შემოსავალი. კლუბები ჯამში ღებულობენ ამ ტურნირიდან, ეს რაც მე ვიცი, მეც არა ვარ ახლა ექსპერტი, უბრალოდ რაც ვიცი იმას გეუბნები. 40 მილიონი ევრო არის დაახლოებით ჯამში, რაც უნდა გადანაწილდეს კლუბებზე. აქიდან ნაწილდება შემდეგნაირად. 1 მილიონი ევრო ერგება კლუბს, ახლა ჯგუფურ ეტაპზე საუბრობ, ვინ ჯგუფურ ეტაპზე პირველ ადგილზე გადის. მეორე ადგილზე გასულს 9.5 მილიონი, ანუ ჩვენ ჯგუფში პორტუგალიას მილიონი ერგო და 0.5 უკვე ერგო თურქეთს, საქართველოს და ჩეხეთს რა თქმა უნდა არაფერი, თუმცა ჯგუფიდან გასვლის გამო შეიძლება 1.5 მილიონი ევრო. ხო, ევრო. შემდეგ უკვე არის ერთი მერვედისკენ უკვე არის 2.5 მილიონი ევრო და შემდეგ უკვე მეოთხე ფინალში 4 მილიონი, ნახევარ ფინალში 5 მილიონი და შემდეგ უკვე კიდე დამატებით მეძლევა თანხა გამარჯვებულს. ხო, ამას თუ დავუმატებთ. ეს თანხები ეძლევა უშუალოდ ნაკრებს. აი საქართველოს ნაკრების ჯიბეში უკვე საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთი, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ჯიბეში მიდის 1.5 მილიონი უკვე წავიდა. იმიტომ რომ ჩვენ გავედით, ხო? და ნუ კიდე ჩვენ არ დაგვაგვიწეს 30 მილიონი ლარი, ეს არის 10 მილიონი ევრო. ხო, 10 მილიონი ევრო. ანუ ივსება, ასე ვთქვათ, ფედერაციის ბიუჯეტიც. ხო, ნახე, მე იქ რაც შენ რო თქვი, ეს თანხა სად მიდისო? მე იქ რაც რჩება, თუ არ ვწდები, რეკორდული იყო შემოსავალი, 1.19 მილიარდი ევრო იყო ყატარიდან, თუ სწორად მახსოვს. ხო. და აქ, ну, ახლა ეს ევროპაა და შედარებით ნაკლები იქნება, მაგრამ მე ეს თანხები ეროვნულ ნაკრებს ხო გაუნაწილდება, ვინც ჯგუფიდან გადიან, შედეგებს აღწევენ. შემდეგ ნაწილდება და ფეხბურთის განვითარებაში ხარჯება მე ეს ფული. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ვინც ამ საქმეში ჩართულია, მათაც ალბათ ბონუსები ექნება და შემოსავალია, მაგრამ ეს არის თანხა, რომელიც მე ნაწილდება გლობალურად. და ჩემპიონი რამდენს მიიღებს? ვინც ჩემპიონი ზუსტად არ მინდა რომ მოგატყუოთ, მაგრამ მე მგონი დამატებით, ანუ 3 მილიონ ევროს ღებულობს და კიდე თანხა არის ბონუსი რა, მე ასე ვიცი. ან ამ დეტალს ახლა რაც არ ვიცი ვერ გეტყვი. კარგი, ტურიზმის ნაწილს ახლა ტურიზმის ნაწილი კი საქართველოს კუთხით. აბსოლუტურად სწორად აღნიშნა გიორგიმ, რომ ჩვენ მე ფიქრობ რომ კიდე უფრო მეტი შეგვიძლია და უფრო ტარგეტინგი, რასაც ქვია, შერჩევა უფრო მკვეთრი უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ჩვენ ამ საქმეს ტურისტების მოზიდვისთვის მარკეტინგული საქმიანობით დიდი ხანია დაკავებული ვარ და ფიქრობ კიდე უფრო მეტი შეგვიძლია. მაგრამ ამ შემთხვევაში აბსოლუტურად მთელი რესურსი უნდა გახარჯულიყო ამ ტურნირზე და ამ ტურნირმა უფრო სწორად რაც უნდა დახარჯულიყო ფეხბურთის ფედერაციის ხარჯზე, მოდი ასე თუნდაც ვიტყვი, გაკეთდა. დააკვირდი, როდესაც საფრანგეთში იყო მნიშვნელოვანი სარაგბო ჩემპიონატი, სადაც ჩვენები გამოდიოდნენ, ძალიან სწორად მოიქცა ღვინის ეროვნული სააგენტო. მათი პარტნიორები გახდნენ ჩვენი მორაგბეების და თან ეს რაგბის ქვეყნები ისეთები იყვნენ, იქ წარმოდგენილნი ის, რომლებიც ძველი და ახალი ღვინის ქვეყნები იყვნენ და საქართველოს თავისი ადგილი ჰქონდა და იქ ჩვენი ღვინის კულტურის პოპულარიზაცია კიდევ უმაღლეს დონეზე შედგა, ეს კონკრეტულად ღვინის თემაში. ახლა ამ ტურნირზე ჩვენ მითუმეტეს, როდესაც გავედი ჯგუფიდან და მითუმეტეს, როდესაც სენსაციურად პორტუგალიის ნაკრები დავამარცხეთ, ჩვენ ვართ უდავოდ აღმოჩენა ევრო 2024-ის. აღმოჩენა რას ნიშნავს? ეხლა წარმოიდგინე, რამდენი მილიონი ადამიანი უყურებს ამ ფეხბურთს.
რამ შენ ცნახავდი სოციალურ ქსელში უცხოელები რამდენი არიან მოხიბლულები, რამდენმა პირველად გაიგო, რამდენმა აღმოაჩინა, რამდენმა გაარკვია ჯორჯიის შტატია და ჯორჯია ქვეყანაა კავკასიაში, რამდენმა აღმოაჩინა, რამდენმა გაიცნო მიუხედავად იმ ძალისხმევისა, რასაც წლების განმავლობაში ჩვენი ტურიზმის განვითარებისთვის სხვადასხვა მარკეტინგული აქტივობები ცდილობდით. თავისთავად გაჩნდა ინტერესი ამ ქვეყნის მიმართ, ვინც ახლა გაიცნო საქართველოს. ახლა და ეს ინტერესი არ იქნება მარტო ის, რომ ჩამოვიდეს საქართველოში უბრალოდ. მე ვფიქრობ, რომ ეს ახლა მე დიდ ბიზნესებზე არ ვლაპარაკებ, მაგრამ საშუალო დონის ბიზნესზე, რომელიც ინვესტიციაზე ფიქრობს, შეიძლება მისთვისაც წამახალისებელი ფაქტორი გახდეს. იმიტომ რომ ჩვენი ნაკრების იქ თამაში ქვეყანა რომელიც ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მქონეა, ქვეყანა რომელსაც ჩვენ DCFTA-ის პარლამენტში სხვა სავაჭრო ხელშეკრულება და შეთანხმებები გაგვაჩნია ევროპასთან, ხო? აი ამ ყველაფრის გაგებასა და გავრცელებას ინფორმაციისას ასევე შეუწყობს ეს ხელს. შეიძლება იყოს საუბარი სად სპორტზე, სად ფეხბურთი, სად ეკონომიკა, ბიზნესი, მაგრამ ცალსახად ფიქრობ, რომ ეს კავშირშია და მოკლედ ჩვენი გლობალური ევროპული რეკლამა შედგა. და ნახე კიდე ერთი დეტალი, ერთ აღნიშნავ მეგი არ გაგვიბრაზდე. საოცარი რამე დაახლოებით მაისში იყო, თუ სწორად მახსოვს, მაისში ხომ გონი, როდესაც ჩვენ გიორგი კალანდია ჩავრთეთ ევროპიდან, სადაც 6 თვის განმავლობაში მიმდინარეობს საქართველოს სამუზეუმო ექსპონატების გამოფენა. 14 მუზეუმი საქართველოსდან, რომელიც ჩასულია იქ, რომლებმაც წაიღეს საქართველოს ისტორია არტეფაქტებში აღნუსხული, ასევე თავი მოიყარა იქ ევროპის მუზეუმებმა, სადაც კი იყო ქართული არტეფაქტი და ისინი შეაერთეს და აი ამ გლობალური სამუზეუმო გამოფენის ფონზე, რომელიც 6 თვე გაგრძელდება შემოდგომამდე, ჩვენ აგერ ევროზე, მოკლედ იქ კულტურა წარმოადგენთ ევროპაში, აგერ სპორტული შესაძლებლობები წარმოადგენთ და ფეხბურთი ერთი თემაა და სხვა მიმართულებებშიც საოცარი შედეგები გაგვაჩნია. და პროგნოზი ზაზა აუ არ ვიცი, იცი რა არის, ჩვენ უკვე ჩვენ სამჯერ გავიმარჯვეთ. არა, 4-ჯერ. პირველად როდესაც იქ მოხვდით, მეორედ როდესაც თურქეთთან დავარცხეთ, მესამედ როდესაც ბრევი თამაშით, მეოთხე გუშინ. აი ეს საუბრები გესმოდა, რომ თავარია ევროზე, ევროპა, ევრო 2024-ზე მოხვდით, ჯგუფიდან გავალ თუ არა ამას არ აღნიშნულობა. მაგრამ მე შემდეგ თამაშების მიხედვით, მადა ჭამაში მოგდის. იმიტომ რომ ჩვენ ვართ მაღალი გემოვნებისა და მოთხოვნილება ჩამოყალიბებულები ფეხბურთის მიმართულებით. თამაში დამნაშავე არიან წინასაუკუნის დასაწყისიდან, მესხი პაიჭადით დაწყებ ლი ფეხბურთელები და მე დაგვირგუნებული 80-იანი წლების დინამო თბილისი, რომლებსაც საოცარი მწერები ხოდა. შენ რა გონია? ჩვენებმა ახლა ითამაშეს ევროპის ევროპის მსოფლიო ჩემპიონატზე და ევროპის მსოფლიო ჩემპიონატზე ქართულ ფეხბურთელებს ნათამაშები აქვს. უბრალოდ აგ SSSR ეწერა და არა საქართველოს. და არიყო აი ეს წმინდა გიორგის და საქართველოს ნაკრების ეროვნული მაისური არისვათ. ხო, არ ვიცი, მე ძალიან გულშემატკივრობ ესპანეთს, მაგრამ ამ შემთხვევაში ცალსახად დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენები აქაც საოცრებას მოახდენენ. დიდი მადლობა ზაზა. ზაზა ჭითანავა ჩემი კოლეგა იყო, ჩემთან გადაცემაში სტუმრად, ასე ვთქვა და თანაწამყვანი, მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. დროებით.